ქიმიის მხრივ მან წყალი გადააქცია ღვინოდ, ბიოლოგიაში ჩაისახა მუცელში დედის დაორსულების გარეშე, ფიზიკაში მან დაიმორჩილა გრავიტაციის კანონი, როდესაც ტალღებზე დადიოდა და ზეცად ამაღლდა. ეკონომიკაში მან უარყო მათემატიკური თეორია, როდესაც 5000 ადამიანი 5 პურით და 12 თევზით დააპურა და ამის შემდეგ ნარჩენებისგან 12 კალათა გაავსო. მედიცინაში მან დაავადებულნი, კეთროვნები და ბრმები წამლების გარეშე განკურნა. ისტორია ლაპარაკობდა მასზე მის უწინ და მის შემდეგ. ის არის დასაწყისი და დასასრული, ალფა და ომეგა. როგორც ბიბლიაში წერია, ვერავინ მივა მამასთან, გარდა მის გარეშე. და ვინ არის ის? ის არის უფალი, იესო ქრისტე, მსოფლიოს ისტორიის მანძილზე ყველაზე ძლევამოსილი პიროვნება და ღმერთი, რომელსაც არ ყოლია მონები, მაგრამ ეძახდნენ ბატონს. მას არ ქონია აკადემიური ხარისხი, მაგრამ მიუხედავად ამისა, მას უწოდებდნენ მასწავლებელს. მას არ ქონია წამლები, მაგრამ მას უწოდებდნენ სულისა და სხეულის მკურნალს. მას არ ყოლია ჯარები, მაგრამ მეფეებს ეშინოდათ მისი. მას არ უწარმოებია ომები, მაგრამ მიუხედავად ამისა, მან დაიპყრო მთელი მსოფლიო. მას არ ჩაუდენია დანაშაული და ის მაინც